გამომშვიდო ვისა 16 საათი 52 წუთი სრულიად საქართველოში და როგორც გვემოგახსენეთ აი ცოტა ადრე ვიწყებთ ჩვენს დღევანდელ გადაცემას რადიო დუეტი და დღევანდელი ჩემი სტუმრები. დღეს შეიძლება ითქვას რომ ესეთი ვარსკვლავთ ცვენა არის უდარდელ ტალღაზე და მე ვარ ძალიან ბედნიერი. ესე იგი მინდა გითხრათ პრინციპში ამ ინფორმაციას ჩვენ უკვე ვეცნობი დიდი ხანია ჩვენს ეთერში შოუ ბიზნესის ამბებში, თუმცა კიდევ ერთხელ გავმეორდები ჩემი გადაცემის ფარგლებში და გეტყვით რომ 22 ოქტომბერს საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და ქალაქ თბილისის მერია ერთ-ერთი საუკეთესო ვირტუოზი გიტარისტის, კომპოზიტორის, მომღერლისა და არანჟირებების ავტორის თემურ ყვითელაშვილის სოლო კონცერტს წარმოგიდგენთ. კონცერტი თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში შედგება. დასაწყისი გახლავთ 19 საათი, აღნიშნულ საღამოზე კი თემურ ყვითელაშვილის ვარსკვლავი გაიხსნება. მეგობრებო, თემურ ყვითელაშვილი არის თვითნასწავლი გიტარისტი, იგი მუსიკალური განათლების გარეშე დამოუკიდებლად დაეუფლა გიტარაზე დაკვრას, გამოიმუშავა გიტარაზე დაკვრის საკუთარი სტილი და თემურ ყვითელაშვილი არის პირველი ინსტრუმენტალისტი საქართველოში, რომელმაც ჩაატარა სოლო კონცერტი თბილისის ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. ნუ ჯილდოებზე პრინციპში ახლა რომ ვისაუბროთ, ალბათ ერთი რამოდენიმე გადაცემა არ გვეყოფა. შესაბამისად მე ახლა მინდა წარმოგიდგინოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი. ალბათ მიხვდით, ვიზეც არის საუბარი. თემურ ყვითელაშვილი თავად გვესტუმრა დღეს და პირველ რიგში აი ესეთი შესავლის შემდეგ მინდა აღნიშნო ის, რომ ხვალ არის თქვენი შემოქმედებით საღამო, ხვალ იხსნება ვარსკვლავი და ის, რომ დღეს გამონახეთ დრო და ის, რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი ბრძანდები, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა და საღამო მშვიდობის. ძალიან მიხარია თქვენი სტუმრობა და მოდით ისევ და ისევ აი ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით ვისაუბროთ, როგორ ემზადებით, როგორია თქვენი ემოციები. გავუძაგა უღურმესი მადლობა პირველში სტუდიაში მოწვევისთვის. მე არ შემეძლო რა თქვენთან არ მოსულიყავ, იმიტომ რომ ყოველთვის მიხარია თქვენთან შეხვედრა, იმიტომ რომ იმ ხარდაჭერისთვის გოჩი დგომისთვის ყველაფერი მახსოვს და ძალიან მადლობელი ვარ. ამიტომ როგორც ამ დაყოფილიყავი გადაღლით თუ დაკავებული, მე მაინც მოვიდოდი ყველა. დიდი მადლობა. ჩვენ ძალიან გვიყვარს მთელ ჰოლდინგს, ძალიან გვიყვარს ხარ და ჩვენს რადიო მსმენელებს, იმიტომ რომ თქვენ ხშირად აღნიშნავთ ხოლმე, რომ ხალხის სიყვარული არის მთავარი, ხომ ასეა? ნამდვილად. ამიტომ კიდევ ერთხელ გიდასტურებთ დიდ პატივისცემას და თქვენ შემოქმედებით ჯგუფს და კოლექტივს უხდი დიდ მადლობას. რაც შეეხება კონცერტს, რა თქმა უნდა, ეს ბუნებრივია, რომ ნერულობასთან არის დაკავშირებული ყველა კონცერტი, რა თქმა უნდა, და ეს კონცერტიც არა გამონაკლისი, მით უმეტეს რომ კონცერტი ტარდება ბენდის და დიდი სიმფონიური ორკესტრის თანხლებით. და თქვენ შუღზეც რომ ვისაუბროთ, ხო, უნდა გითხრათ რომ ჩემი ვაჟი თემურ ყვითელაშვილი უმცროსი უდირიჟორებს. ესა თქონა ძალიან საამაყო ფაქტია, ის წარმატებულია ძალიან დღესდღეობით და ცოტა ხნის წინ იერუსალიმის სიმფონიური ორკესტრის უდირიჟორა სხვათა შორის ძალიან წარმატებულად. Там данчен маყურებს სმელენ ნახავს თუ როგორი დირიჟორებს, მე თვითონ ძალიან კარგ ფორმაშია და ძალიან ისეთი თავის მიმართ არის ძალიან მომთხოვნი და მოწესრიგებული. Ну, მოკლედ არ მინდა ახლა ზედმე გამომივიდეს, მაგრამ დირიჟორებს მოკლედ და ძალიან კარგად ართმევს ას მე რასაც უყურებ. ხო, და რა შეიძლება ესე იგი ბენდი გითხარით თბილისის ოპერის და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სიმფონიური ორკესტრი, როგორც ხარ ჩემი ვაჟი უდირიჟორებს და ну თავიდან თქვენ თქვით რომ კულტურის სამინისტრო და ქალაქის მერია. დიახ, მადლობა მათ. კულტურის პალატა, რომელზე უღურმესი მადლობა ყველას, იმიტომ რომ არა ეს ხარდაჭერა კონცერტის ჩატარება ამხელა დონის ჩატარება ძალიან დიდ სირთულეებთან და ფინანსებთან არის დაკავშირებული. აქედან გამომდინარე ყველას უხდი უღურმეს მადლობას. რავიც დანარჩენი უკვე. იცით, ამაინტერესებს, საკმაოდ რთული იქნებოდა ხომ ეს გზა? ანუ ასე ვთქვათ, ხვალ იხსნება თქვენი ვარსკვლავი. მაინტერესებს კიდევ თქვენს ასე ვთქვათ პიროვნებას მინდა შევეხო, იმიტომ რომ თქვენ საკმაოდ ხშირი სტუმარი ხართ ხოლმე ჩვენი და მე აღთოვანებული ვარ თქვენი ადამიანობით პირველ რიგში, იქიდან გამომდინარე რომ აი ეს რაღაცა გარკვეული ამპარტავნება, ამბიციები კი რაღაც გარკვეულ წილად ყველა ხელოვან ადამიანს უნდა ქონდეს, მაგრამ როცა ამდენი ჯილდოს მფლობელი ხარ, როცა სოფლიოში აღიარებული ხარ, ალბათ რთულია ხო რაღაცა რომ შეინარჩუნო ეს ყველაფერი. სწორედ ეს არის ძალიან რთული შესაძლებელი მხედველობაში მაქვს, რომ ადამიანი დარჩეს ადამიანი. ადამიანი დარჩეს ადამიანი და იყოს პროფესიონალი. აუცილებლად, ხო, და სწორედ ამ კრიტერიუმებით და ამ პოზიციით ვაფასებ სწორედ ადამიანებს, რომლებიც ჯერ არიან პიროვნებები, არიან კეთილსინისერები, წესიერები, თავდაბლები და შემდეგ თუ ის ადამიანები, რომლებიც ამათო იმ პროფესიაში არიან წარმატებულები, აი მაშინ უკვე მათ ვაფასებ, თორემ მარტო ნიჭი და უკაცრავად გეთახმებით. და ეს ყველაფერი იყოს
დაყრდნობილი იმაზე, რომ ის იქნება ადამიანი უზრდელი თუ ზემიდან უყურებს ხალხს და ამ პარტამენტს, ასეთ ადამიანს საერთოდ არც ვიცნობდა, არც მინდა ვიცნობდე. და ახლა გამომდინარე, უნდა გითხრათ, რომ მე არაერთ ხელ მისკვამს, რომ შოუ ბიზნესში საერთოდ ყველაფერი ფასდება ხელოვნების და წესიერების გარდა, სამწუხაროდ. ახლა გამომდინარე, მე ძალიან რთული ცხოვრება გავერა და გავდივარ დღესაც, იმიტომ რომ როდესაც შეიძლება არანაირი კომპრომისი გააქვს შენი ღირებულებები, გააქვს შენი პრინციპები და ხარ ამის ერთგული, ძალიან რთულია, იმიტომ რომ ამ სფეროში საერთოდ ყველაფერი არის ურთიერთობები. არ ვიცი, ყველამ გაშიფროს როგორც უნდა, როგორ ურთიერთობები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ჩემთვის მიუღებელია ამიტომ და იმიტომ გაკეთეს რაღაც, რომ მე მივიღოთ ეს შედეგი. არავითარ შემთხვევაში არა, უბრალოდ ვთვლი, რომ ყველაფერი უნდა მოვიდეს ბუნებრივად და ადამიანი რასაც იმსახურებს, უნდა მიიღოს ეს ოღონდ სწორი გზით, ყოველგვარი პირფერობის და უკაცრავად და ჩაწყობების და რაღაცების გარეშე. მე ასე მოვდივარ ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გაცილებები დიდოდამჭე და წარმატების ზუდეს სხვას, იმიტომ რომ როდესაც არაფერს არ ვიგუებოდი და მარტო ფაქტობრივად, ხო, მარტო მოდიოდით ამ გზაზე. ბევრი მეკითხება, რომ თუ იქნება კონცერტში სხვა ინსტრუმენტი არა, აი სწორედ გვარი და სახელი, ერთი გვარი და სახელი, აი ესე მოვდივარ მე, იმიტომ რომ ვთვლი, რომ ასე სწორია, როდესაც კონცერტია, გვარი და სახელი უნდა პასუხობდეს ამ მოთხოვნებს. და ახლა გამოდინე, მე კონცერტში იმდენ რაღაცას ვაკეთებ, რომ მე ვაკეთებ იმას, რაც უნდა გავაკეთო სოლისტმა და ანუ როგორც არტისტმა, და ეს სახელი და გვარი უნდა აკმაყოფილოს ამ კონცერტის მოთხოვნილებებს, როცა ამდენი ხალხი გიწევს თანხლებას და რა თქმა უნდა წარმოიდგინეთ, როგორ სიმაღლეზე უნდა იყო, რომ შენ ამას ყველაფერს გაუძღვე. ძალიან დიდი, რა თქმა უნდა, მე თვლი ყველა კონცერტზე, მე არც შემოში არ გამოვაწეთ ქვეყანას, არც დარბას, არც იმას ვკითხულობ, რამდენი ადამიანი ჯდება, ვინ ჯდება, არავითარ შემთხვევაში ყველა მსმენელი და ყველა მაყურებელი თანაბრად პატივცემულია და არტისტი დაიხარჯოს მაქსიმალურად, თუნდაც ერთი კაციც რომ იძეს დარბაზში. მაოცებს თქვენი პროფესიონალიზმი და თქვენი ადამიანობა, მართლა. რომ არ აღმნიშნა ეთერში, ნამდვილად არ შემეძლო, აი ეთერს მიყვაჩვენ საუბრობდით კიდეც მე მახსოვს, სადღაც ალბათ ერთი 10 წლის წინ თქვენ ჩემი გადაცემის სტუმარი იყავით და ჩვენ მას საუბრობდით ზუსტად თავმდაბლობაზე, არა ამბიციაზე, არა ამპარტავნობაზე და მქონდა საუბარი იმაზე, რომ როცა ადამიანად არ ვარგა, მისი შემოქმედება შემდეგ უკვე აღარ გაინტერესებს. ეს ყველაფერი აისახება ნამდვილად. და მე უბრალოდ არც მინდა მოუსმინოს ადამიანს, იმიტომ რომ არ მაინტერესებს. არჩევანი ძალიან დიდი გვაქვს ის მოუსმინოთ. აქედან გამომდინარე, მაინც ყველაფერი გამომდინარეობს ადამიანის პიროვნული თვისებებიდან. ამიტომ ვთვლი, რომ ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ცუნება ცხოვრებაში. სწორედ მაგითოა ადამიანი რომ არ აყვეს არანაირ ცუნებას და დარჩეს პიროვნებად. და მე მაგათაც სულ იმას ვიზახი, რომ არაფერს არ გაუგიჟებია ცხოვრებაში და არაფერზე, აი ასეთ გამოდგა, თვალი არ გამქცევია არაფერზე, მოდი ესეთ სიტყვას გამოვიყენებ. და ვთვლი, რომ სამართალმა პურიჭამა იმ გაგებით, რომ რაზეც კი ვიოცნებე ბავშვობიდან, ცოტა რაზეც კი ვიოცნებე ნებისმიერი არტისტი მსოფლიოში, მე ყველაფერი მომივიდა სულთა ცხოვრებით, წესიერი ცხოვრებით. ხო, და ამიტომ მაგრამ კიდევ ერთხელ ძალიან სადაო საკითხი, მე კიდევ ერთი ძალიან სადაო საკითხია წარმატებაში ვირას გულისხმობ სამართალს, დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩემს ღირებულია სხვა რაღაც, ანუ ნუ ზოგი ალბათ წარმატებაში ფინანსებს. ეს მათემატიკა ძალიან ბევრია, ეს მათემატიკაა და მე არავითარ შემთხვევაში მე არავის ცხოვრებას ვერ განძი, ყველამ თავის აქვს უკეთესს, მაგრამ ჩემთვის მაგათაც სხვა რაღაც არის პირველში ფრი, რომ ადამიანი დარჩეს ადამიანად, შემდეგ გუწარმატება, ეს უკვე 1000 მაგათ დასაფასებელია, როცა პირველში ადამიანმა შეინარჩუნა ეს ყოლათვისება, რასაც ქვია იყო უბრალოდ ადამიანი მოქალაქე, რომელიც ცხოვრობ შენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და ასე შემდეგ. თქო, თქვენი ვარსკვლავი გაიხსნება და სწორედ ამიტომაც გამიჩნდა ეს კითხვები, იმიტომ რომ როცა ვარსკვლავია დღეს ჩემი სტუმარი, მართლაც ვარსკვლავი, როგორ შეძლო მან ეს ყველაფერი და მე როგორც აღვნიშნე გადაცემის საწყის თვითნასწავლებთან დავით და რატომ შეაჩერეთ არჩევანი იგივე გიტარა? Ну, правот бавшобидан და პირველი კომპოზიცია თუ გახსოვთ, აი რა გამიცდები? ერთ-ერთი პირველი იყო, მე პირველმა დავიწყე საქართველოში ქართველების დაკვრა გიტარაზე, 75 წელს გამოჩდი ეკრანზე. და ეს იყო ქართული საცეკვავები, ფალეშვილი, დოლიძე, ლაღეთი, ცინცაძე, უამრავი რამ, რომელიც მე დავამუშავე და არა მარტო შემდეგ მე საკუთარ მუსიკას წერ, ბევრს რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვიყო სოფლიო კლასიკა, ნუ თანამედროვე მიმდინარეობა, ნუ აბსოლუტურად ყველა ჟანრი მაინტერესებდა ძალიან, მაგრამ რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი მაინც ის არის, როდესაც ადამიანს აქვს თავის ხელწერა, მე ეს გამომუშავე, მოვიგონე ჩემი საბოლოოები, დავიყენე ხელი მე თვითონ მედიატორის ფორმა მე თვითონ მოვიგონე და ამიტომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ როდესაც მე ვასწავლე და ვკითხულობ ლექციებს ამათონ უმაღლეს სასწავლებელში, სხვადასხვა ქვეყნებში, მასტერკლასებს, სემინარების სახით, ყოველთვის
იმისკენ უბიძგებ მე სტუდენტებს, რომ საკუთარი თავი მონახოს, იმიტომ რომ ძენო შემთხვევაში ფასი არ აქვს ამას ყველაფერს, იმიტომ რომ სულ ყველაფერი აი კოპირების ობიექტებად ხედავ ბევრ არის ძალიან კარგი. ანუ საკუთარი ხელწერა თუ ეს არ არის, თუ ეს არ არის მეორადი და კოპირება, ეს სრულიად გაუფასურებელი რამ არის. ამიტომ მე უბიძგებ, რა თქმა უნდა, ეს კარგი პედაგოგის დამსახურებაა, რომელიც გახსნის სწორად სტუდენტს, რომელიც თქვა. თქვენ რამდენად გაქვთ დრო? მე არ მაქვს დრო. მე არ მაქვს დრო. აი ესე რომ ვიღაცას ინდივიდუალურად ვამცნობ, მაგრამ მასტერ კლასების სახით კი ვატარებ მაგას, მაგრამ ეს რა თქმა უნდა ჯგუფური შეხვედრები არის, რა თქმა უნდა, მე ამას ვაკეთებ, მაგრამ ინდივიდუალურად ამას მაშინ უნდა დაანებო თავი მოქმედ არტისტობას. მე როგორც დისციპლინირებული ადამიანი, მე შემიძლია გაუცინო ადამიანს აქედან გამომდინარე, ან უნდა იყო მოქმედი არტისტი, ან უნდა იყო პედაგოგი. ორივე შეთავსება ძალიან არ გამოვა სწორად, იმიტომ რომ რომელიც ადამიანი, რომელიც გენდობა და შენგან ცოდნას მიღებას ელის, იმას არ უნდა გაუცინო. ეს დანაშაულის თოფასია. ამიტომ ვთვლი, რომ ამგვარად ვერ ქვედებ ხელს, იმიტომ რომ ჯერმე ბევრი მას გასაგებია თვითონ როგორც არტის, იმიტომ რომ ცხოვრება გრძელდება, ახალ ალბომის ჩაწერა და ახალი ნაწარმოების დაწერა, ნუ ბევრი რაღაცა გასაგებია კიდე, რა თქმა უნდა. ეხლა ძალიან ბევრი დამწყები მუსიკოსი შეიძლება გვისმენს და თქვენ რას ურჩევდით მათ? ყოველთვის ურჩევ, რომ ნებისმიერ ადამიანმა განვიხილოთ პროფესიისა, უნდა იცოდეს თვითონ რა უნდა. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ წინალ შემთხვევაში სხვა ვერავინ დაეხმარება მას. ანუ მე უფრო მარტივია ესე იგი. რა თქმა უნდა, თვითონ უნდა იცოდეს რა არის მისი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ბევრი მიმდინარეობები არსებობს იგივე მუსიკაში. უნდა ჩამოყალიბდეს ადამიანი, იმიტომ რომ თუ გაექცა აქეთ იქით აზრები, ერთი ცხოვრება არ ეყოფა, რომ რაღაც კონკრეტული მიმდინარეობა განავითარო. საქანა გამოდენი ადამიანმა უნდა იცოდეს რა უნდა. და აქ კიდევ კარგი პედაგოგის დამსახურება არის ის, რომელიც ინდივიდუალურად მიუძღება ამ თემის სტუდენტს და გახსნის ის, რაც მას სჭირდება. ეს სერიოზული პრობლემაა სოფლის მასშტაბით კეთვით. ამიტომ და მთავარი ურჩევდი იმას, რომ აუცილებლად თუ არ უყვარს და არ არის ეს მათი მოწოდება, მე მაგათ ამ ხელა გაცივა და ეს დღეს როგორც პატარა ბავშვი არა პროფესია, ცხოვრებაში პროფესია არასდროს არ ყოფილა ეს ჩემი. მაშინ ძალიან გაუჭირდებათ თუ ეს იქნება მათთვის როგორც პროფესია, იმიტომ რომ ეს წვალება, ეს უნდა იყოს მათი, აი არ ვიცი, ამით უნდა იცხოვროს ადამიანმა. მაშინ შედეგი არ დააყოვნოს, მაგრამ რა თქმა უნდა სწორი მეცადინეობა და სწორი მეთოდი, რა თქმა უნდა, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. თქვენ შემთხვევაში ვინ იყო თქვენი ყველაზე დიდი შემფასებელი, ასე ვთქვა, ვის აზრსაც ითვალისწინებდით? ვიცით რა, მე უბრალოდ დიდი ბედნიერება მქონდა წილად, რომ როდესაც მე მაღიარეს ამერიკაშიც და არა მარტო ისეთმა ხალხმა მაღიარა, რომელმაც საერთოდ მოახდინეს რევოლუცია თუ მიმდინარეობაში. ამ ასეთმა, წარმოიდგინეთ, რასაც კი მე ვკითხულობდი ენციკლოპედიებში და რაც მიუწვდომელი იყო უბრალოდ, აი სანახავასაც კი მე ეს ყველაფერი ამიხდა ეს რეალ. ანუ ხედავებაში მაგ ყველა დარბაზი მაგათაც, რომელიც კი არსებობს, ყველა ლეგენდა გიტარისტისთან ვიყავი როგორც სპეციალური სტუმრის სტატუსით, ყველა ბრენდის სახე ვიყავი და ყველა კონტინენტზე ვიყავი აბსოლუტურად. ნუ უმრავი რამ მოხდა ჩემს ცხოვრებაში და აქედან გამომდინარე, სწორედ ამ ხალხის შეფასებები, რომელსაც ვერაფერ გააკვირებ, მოდი ასე ვთქვა, ვერ გააკვირებ ვერაფერ ამათ და არც ისე იულად იზახიან ისინი კომპლიმენტს, მაგრამ როდესაც აღრთოვანებას ჰქონდა ადგილი და მე სტუმრად მიმიწვია იმ ლეგენდება, რომელსაც ბავშვობიდან აღრთოვანებული ვიყავი, ეს უკვე ჩავთვალე, რომ ეს მართლა მივიღე მეტი ჯილდოთ, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრების წესთან გამომდინარე და ამ კომპრომისობა მომიტანა ეს დიდი გამარჯვებები, რასაც ქვია შემოქმედებითი გამარჯვები, რაც ყველაზე ფასეულია ჩემთვის. და ვთვლი, რომ ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ აბსოლუტურად ყველაფერი, რაც კი დავისახე, ყველაფერი ამიხდა, აბსოლუტურად ყველაფერი. რა ეს მართლა შეიძლება ზღაპარში ადამიანმა მოიკითხოს, მაგრამ ეს ნამდვილად ამიხდა. ერთ თბილისელ უმამოდ გაზრდილ ბიჭს, რომელმაც არაფერი არ მქონია, არავის დახმარება, აბსოლუტურად თანაც ისეთი ხასიათის კაცი ვიყავი სულ, რომ შეკითხები არ არსებობს, მე ვიღაცა შეკითხო და უსო და შევეკითხო რაღაცა გამორიცხული ეგ თემავე და ძალიან, ესე იგი, სიტყვა ძუნწი კაცი ვარ მე, იმიტომ რომ არ მიყვარს აზრები ხუმრობა და არც ვიღაცას ვერ გაუცინდებ. თუ არ გეცინებათ, თუ გასაცინებელია, რა თქმა უნდა, მე იუმორი ძალიან კარგი იუმორზე არ ამახსოვრ, მაგრამ რაღაცისთვის, ანუ მაგრამ იმიტომ და ამიტომ ამას არ გავაკეთებ, არც გამიკეთებ და არც მოხდება ეს ამბავი. ხო და ამიტომ მე ვარ ჩემი ქვეყნის შვილი და მე ვთავს ვალდებულოთ ჩემი მოგზაურული აგური და ვთავს ჩემი ქვეყნის გამვითარებისთვის და ვაკეთო ის რისის გასწრებით მეტის სარგებლოს მოტანა შემიძლია ჩემი. და ამ სფეროში როგორ ფიქრობთ, არსებობს მეგობრობა ხელოვნებაში და თქვენ ყავთ თუ არა? რა არის მეგობრები ასე ცხოვრებაში, კოლეგები, შოუბიზნესში? ყველაფერი არის გაბერილი საერთოდ, მოდი თქვათ პირდაპირ. მე უბრალოდ ძალიან პატივცემ ადამიანებს, ალბათ თქვენ შეგიძლიათ ეს თქვათ, იმიტომ რომ მე ხალხს ხვდებით, მე ვაფასებ ისეთ ადამიანს, რომელიც თქვენთან აი აქ სტუდიაში რასაც ილაპარაკებს და როგორსაც ილაპარაკებს, როგავა ქუჩაში ისეთივეს დავინახავ.
და ვაი რომ ხშირად ესე არ ხდება. მოდი გეთახმებით, კი. ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი იმედგაცრუება, იმიტომ რომ ამიტომ ვიცახი რომ ყველაფერი არის გაბერილი ადამიანი დაждება მოყვება ზღაპრებს და თუნდაც ყველაფერი ტყუილია. ეს ალბათ უფრო პოპულარულობისთვის ჭირდება და ეს რა პოპულარობა მითხარით ახლა ეს თუ რაღაც დროებითი ერთდღიანი პოპულარობა თუ ჭირდება და ეს კიდე ოთხი ვიძახი ეს მათი არჩევანია მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე იმას ვიძახი რომ მეგობრობა ისეთ რა არის მეგობრობაში და ყველაფერში სადაც არის დაცული ზომიერება დისტანცია და უთეთ პატივს მე ყველაფერი კარგად არის მე არ გამოყვებ ახლა შოუ ბიზნეს ან მუსიკას ამ სხვა სფეროში სადაც კი ეს ირღვევა იქ ყველაფერი ფუჭდება აუცილებლად მე კი ვთვლი რომ ადამიანმა უნდა ყოველთვის თადარიგი დაიჭიროს და ყოველთვის დაიცოს და ყოველთვის იყოს თავის სიმაღლეზე. ესეთ ეს არნიშნავს იმას, რომ მე თქვენ მაგათად 10 ჯერ გეცეთ პატივი, მაგათად მე-11-ით შემეშალოს. არ უნდა მაპატიოთ არათ, ის მე-11 არ უნდა შემეშალოს. ეს არის. მაშინ წინალის შემთხვევაში იბადება შეკითხვა უკვე, რომ ადამიანი, რომელიც მე-11-ით რაღაცას დაგიშევთ, გამოვიდა რომ 10-ით შემოვიდა თქვენთან ნდობაში. შემდეგ გასას უნდა აკეთებს ამ. აკეთან გამოდა მე ფრო ადამიანი ყოველთვის მე რამდენი როი ზახი აი ეს რო გააკეთა კარგი იყო, რო გააკეთა მე რას ნიშნავს? რო გააკეთა ეხა ეს უნდა გააკეთოს? ამიტომ თვლი რომ ადამიანი ყოველთვის უნდა იყოს თავის სიმაღლეზე. აბა მაშინ რითი განსხვავდებით მაშინ? მე ვთვლი რომ იგივე ეხლა ჩემ სტუმრებზე იყო საუბარი და ხალხი მსმენელი მაყურებელი გულწრფელობას ყოველთვის მაინც გრძნობს. გრძნობს, იმიტომ რომ მაყურებელი კონცერტზე როცა მოდის, ის ხედავს ის გძნობს როგორი ხარჯები თქვენ ამ დაგულწრფელი ხართ როგორ მოდიოდით აქამდე რამდენ ხანს მოდიოდით აი ეს ყველაფერი იშიფრება მომენტალურად იშიფრება კი და ამიტომაც შესაბამისად როგორც კი მორჩება კონცერტი თუ ნაწარმოები შეფასებას არ აყვანოს და აპლოდისმენტების სახით ეს უკვე ხო აქედან გამომდინარე აი ეს ყველაფერი ძალიან გადამდებლურია და ადამიანმა როგორც უნდა ითამაშოს მაინც ისეთ მომენტში მოიხსნება ეს ნიღაბი რომ როცა ის აზე არ არის იმიტომ 24 საათი მაინც ვერ ითამაშებს ადამიანი ადამიანს აგვაფიქსირებს და გვაფიქსირებენ მაღაზიაში, ტრანსპორტში. აბსოლუტურად ის ადგილას, სადაც რომ და აქედან გამოდინარე აი შემდეგ კეთება უკვე რეზიუმე და შემდეგ კეთება უკვე დასკვნა ამ თუ ადამიანზე თუ როგორია და რეალურად როგორია? თორე ინტერვიუში გაცავართ და რადიოში და გაზეთში და ეს. Ну, ყველგან ყველა ლამაზად ლაპარაკობს. მე არ მიყვარს, ამიტომ არ მიყვარს გაფერადებული არაფერი, მე მიყვარს ნაღდი. ნაღდი ნამდვილი. და არქებს ადამიანები. ნაღდი და ნამდვილი, გეთახმებით და მოდი დავაპრემიერო დღვინო კახურო კომპოზიცია. აი დღეს როგორ ვსტუმრეთ, ახლა მე აღნიშნე კიდეც რომ ძალიან მაინტერესებს. აი როგორი იქნება, დაწურებული რა კარგი იქნება და მაგარი იქნება, მაგრამ ბრავო თქვენ. და ორიოდე სიტყვით რომ გითხრათ აი ამ კომპოზიციასთან დაკავშირებით. ხომ უნდა გითხრათ რომ ეს არა ჩემს ახალი, იმიტომ რომ როგორც გითხარით, ქართული კლასიკა და თანამედროვე მუსიკა საკუთარი კომპოზიციების პარალელურად უამრავი რამ აქვს დამუშავებული. დიახ. პირველად საქართველოსში მე ეს დავიწყე და ეს რუინო კახუროც არა გამონაკესი ჯერეგეთ ჩემი დიდი პატივისცემა ზაქარია ფალიაშვილს. ამ დიდ კომპოზიტორს და რა თქმა უნდა ჩემი უბრალოდ დავინახე ჩემთან ერთად ბატონ თემურ მაისაშვილი მუშაობდა არანჟირებაზე შესანიშნავ მუსიკოსზე და მოკლედ აი ესეთი ჩემი საკუთარი იდეებით როდესაც მინდა და გამეხორცელებინა ეს მელოდია რა თქმა უნდა მე ეს თამასა ისეთ დონეზე მოქვს აწეული რომ ღვინო კახურო უნდა ყოფილიყო თავის ისეთი იმპროვიზაციით რომელიც შეეფერებოდა ფალიაშვილს რა თქმა უნდა აქედან გამომდინარე არის ეს მსმენელობა განსაზღვრავს მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვთვლი რომ სერიოზული ნაწარმოები როგორც დიდგმა კომპოზიტორმა დაწერა, მეც ვალდებული ვიყავი რომ მას მხოლოდ შემატო და არა და თავი არ დაუკარგო ის ჩანასახი, ის რაც იდეა, რაც კომპოზიტორმა ჩადო. ეს ძალიან რთული თემაა, მაგრამ ეს უნდა აუცილებლად უნდა დაკმაყოფილდეს ეს მოთხოვნილება, იმიტომ რომ კომპოზიტორის ჩანაფიქრი არ გაფუჭდეს და არ წაიშალოს პირიქით. და სანამ დავაპრემიერებდეთ ისევ და ისევ ხვალინდელ დღესთან დაკავშირებით, სანამ დაგემშვიდობებოდეთ, ცოტა კი გაგვიგრძელდო, ადრე დავიწყეთ, მაგრამ მაინც იმდენად საინტერესოა თქვენი სტუმრობა ჩვენს გადაცემაში და ხვალინდელ პროგრამაზე ორიოდე სიტყვით, ალბათ სიახლეებიც იქნება, ხო, მასია. და თავისთავად ვარსკვლავის გახსნა და რა შეეხება საქართველოს მასშტაბით, ხომ არის გეკმება კიდევ რაღაცა ცალკეულ რაიონებში? ეს უკვე რთული თემაა. მე პედაგოგი გეტყვით, ხო გითხარით მე რომ ძალიან რთულია ჩემი პრინციპების კაცისთვის სტრამის გაკეთება რატომ? იმიტომ რომ რეგიონებში კონცერტი რო ჩაატარო, აქ არის ახლობლობა საჭირო რეგიონის ხელმძღვანელობასთან. მე ეს ურთიერთობები არ მაქვს და მე მაგის გულის ურთიერთობას ვერავისთან ვერ დავამყარებ. არის კონკრეტული არტისტები, არის კონკრეტული და მე ვიცი რომ ხალხი მელოდება ძალიან მაგათ, მაგრამ თუ ორგანიზება არ გაუკეთა ამას რეგიონის ხელმძღვანელობა, მე იქ ვერ მოხვდები. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მე სიამოვნებით ჩავიდოდი, მაგრამ სურვილი არის, თავი რა თქმა უნდა არის, მაგრამ როგორც ხედავ,
მოდით და არ მიდა ახლა ვიღაცა შევეხო, მაგრამ ნუ სულ ერთ და იგივე ადამიანები დადიან, მოდით ეგ საფრთხეს პირდაპირ ახლა. ერთ და იგივე ადამიანად ადრე მაგრამ ერთ ხელი მომართ, არა ეს პრობლემა. ყველა წარმატებები. მაგრამ ერთი რაღაცა უნდა ახსოვდეთ, რომ გამოვიდეს ყველა, მაგრამ ერთი ადამიანიც შეიძლება ჩაირთოს, რომელსაც ეძლევა ხალხი ამაზე. ერთადერთი ქალაქი, რომელიც ახალციხეა, მე იმიტომ რომ თბილისის საპატიო მოქალაქე ვარ და ახალციხის საპატიო მოქალაქე ვარ, ახალციხეში ყოველ ახალციხეზე რა თქმა უნდა ვარ, მაგრამ უამრავი ქალაქია საქართველოში, რომელიც მელოდებიან. სწორედ ამიტომაც გაჟდა ეს კითხვა, იმიტომ რომ მარტო ხვალინდელი კონცერტი ნამდვილად ძალიან ბევრი ადამიანი ისე დარჩება დარწმუნებული ვარ და სურვილი ექნება, რომ თუნდაც ხვალდა ეს დროს ვერ ახერხებს ჩამოსვლას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანს უჭირს, არ შეუძლია იგზა, იქ პლუს ბილეთი და მაგათაც ცუდად გაიჟღერებს, მაგრამ თბილისობაზე რო თბილისის საპატიო მოქალაქეს არ დაგეძახებენ, მე რა ველაპარაკო ასეთ ორგანიზატორებს. ეგეც უნდა თქვა პირდაპირ. თბილისის საპატიო მოქალაქეს მოქმედ არტის როარ დაგეძახებენ თბილისობაზე, რა ქვია მაგას მითხარით. მე ვიცი რა ქვია, მაგრამ ნუ რა ქნა ახლა ვერ გავიგე. მე ხო ვერ შევეხოცები არა. დამთავრებულია. უბრალოდ სულ იმას ვიზახე ამდენ ლოკაციაში და ამდენ არტისტში, ნუ თუ ერთი თემურ ყვითელაშვილის მოქმედი არტისტის თბილისის საპატიო ამ ხელ რანგის არტისტის ადგილი არ არის, მაგრამ მე არ შემიძლია კიდევ ერთხელ გეუბნათ, მე არ შემიძლია ადამიანებს დაურეკო და გაუგორო რა, მომოდი ესე ისეთ ქალაქურად თქვა რა. მე არასე. და მომიწოთ დიდი მადლობა, არ მომიწოთ და ყველა სავიზაზე გამომაჯოს. მოკლე ახსნახს ამას. და გასვლით კონცერტებს რაც შეეხება. მე როგორც ვიცი თქვენ არ გიყვართ დიდი დროით საქართველოს დატოვება, ხომ ასე? რა თქმა უნდა, არა, თავისთავად, მაგრამ როგორც არტისტი და დიახ, თავისთავად კონცერტების მხრივ არის რაიმე თქვა დაგეგმილი რაც შეგვიძლია რომ აღნიშნოთ. არის, არის, მეცინასა რამე და თქვა, უბრალოდ იმ პერიოდში როცა ეს ჩამოიქცა მსოფლიო და მოხდა ეს საშინელება, მაშინ ყველაფერი მოიხსნა და მეც მოხსენდი, მე პირადად უფრო აქტიური ვიყავი ამაში, იმიტომ რომ იმ ქვეყნებს სადაც ვიყავი გასამგზავრებელი, ყველგან თავისებური რეგულაციები იყო და მე ჩავთვალე რომ არ ჯობდა არ გამგზავრებული ყავი, იმიტომ რომ იქ შეიძლება რაღაც შარს გადაღოთ, იმიტომ რომ ყველას თავისი რაღაც თავის ფორმის რეგულაციები ქონდა და ჩავთვალე რომ ეს თავგადასავლები არ მჭდებოდა მე და ამიტომ მე თვითონ ვარი თქვი ბევრ რაღაცა. ანუ ეს კონცერტები ფაქტობრივად გადაიდო, ჩაიშალა, დავსავით კი ბატონო, მაგრამ ახლა აღდგება ალბათ ეს ყველაფერი. ნახოთ რა, მოკლედ რა, ჯერ ეს კონცერტია, ხვალინდელი კონცერტი შემდგომა. გილოცავთ ხვალინდელს ეს და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ დრო გამონახეთ და კიდევ ერთხელ მოგიწყვა თავ შემოქმედები ჯგუფს ჩემგან და უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ რადიო არდაიდატოს მხარდაჭერისთვის, რომელიც ძალიან გვიყვარხართ, გაფასებთ და ბევრი ბევრი წარმატებები კიდევ ერთხელ. სანამ ღვინო კახუროს გავაჟღერებდი ჩვენს ეთერში, მინდა შეგახსენოთ, რომ 22 ოქტომბერს, ანუ ხვალ მეგობრებო, საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და ქალაქ თბილისის მერია ერთ-ერთი საუკეთესო ვირტუოზი გიტარისტის, კომპოზიტორის, მომღერლისა და არანჟირებების ავტორის თემურ ყვითელაშვილის სოლო კონცერტს წარმოგიდგენთ. კონცერტი თბილისის დიდ საკონცერტო დარბაზში შედგება, დასაწყისი გახლავთ 19 საათი, აღნიშნულ საღამოზე თემურ ყვითელაშვილის ვარსკვლავი გაიხსნება. გილოცავთ ხვალინდელს და კიდევ ერთხელ მადლობთ.